საბჭოთა ოკუპაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელის მემორიალური დაფა თბილისის ცენტრში, ვერაზე ნიკონიკოლაძის 9 ნომერში, მე-11 წითელი საბჭოთა არმიის გენერლის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ საინფორმაციო დაფა გამოიკრა. როგორ მოხდა ოკუპანტი გენერლის მიხეილ ლევანდოვსკის შესახებ ინფორმაცია საბჭოთა არმიის 1921 წელს ოკუპირებული სახელმწიფოს დედაქალაქში წლების შემდეგ, ვინ მიმართა მერიას და ვინ გასცა თანხმობაზე ნებართვა ქალაქის მთავრობაში. ლუკა ხაბეიშვილი ამზადებს რეპორტაჟს მთავარი გამოშვებისათვის. ისე შეიძლება ორი წუთი